Mengoni a kitkhvis nishnebi rats arsebobda da samtsukharo dgemdi arsebobs Sherteboli shtatebis elchis mimart ase eurokavshiris mimartats magram pirvel ligshi am shemtkhovashi dasmulia kitkhvebi Sherteboli shtatebis elchis mimart es kitkhvebi izrdeba da kharisxi am kitkhvebisa kide upro gazarda patonma Danilovis aem ganzkhadebam akidan gamdinene bunebrivia sazogadoebashi chdeba zaria legitimuri kitkhva ჩვენ და უკრაინა ვარ პარტნიორები. Ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია შეერთებული შტატები. ევროკავშირთან გვაქვს კარგი ურთიერთობა და გვინდა რომ ეს ყველაფერი, ეს სამივე ურთიერთობა აუცილებლად შევინარჩუნოთ. Მაშ ვის სურს, ვისი სურვილია რომ მოხდეს საქართველოს საზოგადოების ჩართვა აი ამ საომარ მდგომარეობაში, რაშიც სამწუხაროდ ძალიან ბევრს აქვს სურვილი რომ ჩაერთოს. Ამიტომ გვინდა და გვჭირდება ძალიან კაფიო განცხადება შეერთებული შტატების ელჩის, რომელიც გაემიჯნება აი ამ რიტორიკას, რასაც ქვია ომის რიტორიკა. Საზოგადოება ხედავს, რომ თავდასხმა თუ რამე არის, მე ვიდეოები ვაჩვენე მედიასაც და ოპოზიციასაც, ეს იყო სწორედ სააკაშვილის მხრიდან ევროპაზე, ასევე ნიკა გვარამეას მხრიდან შეერთებული შტატების ელჩზე და სამწუხაროდ მაშინ ხმა არავის ამოუგიათ. Როცა კითხვები არსებობს, უნებრივია რომ ეს კითხვები ვერ ჩაითვლება თავდასხმა.